Da, განვაგრძობთ. Საქართველოში პირველი აზერბაიჯანული საბავშვო თეატრი გარდაბანში გაიხსნა. მისი დამაარსებელი თბილისის აზერბაიჯანული თეატრის ყოფილი მსახიობი ბინალი ისლამოღლი გახლავთ. Იმის მიუხედავად, რომ თეატრი ახალი დაარსებულია, უკვე რამდენჯერმე იყო გასტროლზე, სადაც ვაჟა ფშაველას მოთხრობის ტყის კომედიის მიხედვით დადგმული სპექტაკლი წარადგინა. Მოდით ნახოთ სიუჟეტი მათ შესახებ. Gardabanshi, აღმაშენებლის 108 მდებარე ამ პატარა შენობაში უკვე 9 თვეა აზერბაიჯანული საბავშვო თეატრი ფუნქციონირებს. Სახლი, რომელშიც ბინალი ისლამოღლი გაიზარდა, დღეს გარდაბნელი ახალგაზრდებისთვის ერთადერთი სივრცეა, სადაც სამსახიობო ოსტატობის დაუფლება შეუძლიათ. Საქართველოში პირველი აზერბაიჯანულენოვანი საბავშვო თეატრის დაარსება პანდემიას და თეატრალური დასიდან ბინალის გათავისუფლებას უკავშირდება. ახალგაზრდა მსახიობმა თავისუფალი დრო ნაყოფიერად გამოიყენა და პატარებისთვის პროფესიული გამოცდილების გაზიარება გადაწყვიტა. Pandemiis dros samsakhuridan gatavisuplebis shemdeg tavisupali dro gamichta. Pirveli proyekti moklemetrazhiani filmi iqo. Adgilobrivi khalkhis qopas da problemebs sheekheboda. Es proyekti tsarmatebuli aghmochta. Sored aman mebizga teatris daarsebiske. Mindoda sva bavshebsats khonoda samsakhiobo ostatobis dauplebis shesazlebulba. Ყოველ შაბათკვირას 45 კვადრატულ ოთახში სხვადასხვა ასაკის 14 ბავშვი იკრიბება. Დანარჩენ დროს ბინალი სამსახურს, ბავშვები კი სკოლაში სიარულს უთმობენ. Ახალი კულტურული სივრცის გაჩენამ მათი ცხოვრება შეცვალა. ბინალ მასწავლებელს ისეთი ხასიათი აქვს, იცი როგორი. მიხიარულია, სავარი ბავშვებთან ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს. Ამის შემდეგ ჩვენი ერთი მიზეზია, ხომ ჩვენ თავისუფალი დროებზე წიგნები ვკითხულობ, ან რა ვიცი, ხელოვნებაზე მუშაობთ და ბინალ მასწავლებელზე ესეთი ადამიანია. ბედნიერები ვართ. Ჩემს ბავშვობაში გარდაბანში მსგავსი წრეები ხელმისაწვდომი არ იყო. Მხოლოდ მუსიკაზე სიარული შევძელი, ისიც აზერბაიჯანში, სულ რამდენიმე თვით. ეს დიდ ხარჯებთან იყო დაკავშირებული და ჩემმა მშობლებმა ვეღარ მოახერხეს სწავლა გამეგრძელებინა. Მინდა ჩემს შვილებს და მათ თანატოლებს ხელოვნებასთან წვდომა ჰქონდათ. ტექნოლოგიებიდან ამ სამყაროში გადმოინაცვლონ და ბევრ სასიკეთო თემაზე იფიქრონ. Ამ ეტაპზე დაფინანსება არავისთვის გვითხოვია. Ამის მიუხედავად ვარსებობთ და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ბავშვებს განვითარების შანსი ჰქონდეთ და თეატრმა იფუნქციონირებს. Იმის მიუხედავად, რომ თეატრს დაფინანსება არ აქვს და შეზღუდული რესურსებით არსებობს, დაარსებიდან ერთ თვეში კულტურის სამინისტროს მიერ გამოცხადებულ კონკურსში გაიმარჯვა და ვაჟა ფშაველას ტყის კომედიის მიხედვით დადგმული სპექტაკლი რამდენიმე ქალაქში წარადგინა. Კულტურის სამინისტროს მიერ გამოცხადებულ კონკურსში გამარჯვების შემდეგ ქართველი კლასიკოსის ვაჟა ფშაველას მოთხრობა ტყის კომედია აზერბაიჯანულ ენაზე ვთარგმნით. Გამოიცა წიგნი, რომელიც ქვემო ქართლში აზერბაიჯანულენოვან ბავშვებს უსასყიდლოდ გადავეცით. Შემდეგ სპექტაკლი დავდგით და გარდაბნელების გარდა ბოლნისის, მარნეულის, რუსთავის მცხოვრებლებს ვაჩვენებთ. Ეს დეკორაციების კულტურის სამინისტროს და ამ პროექტის დახმარებით შევიძინეთ. დანარჩენი მე თვითონ ჩემი ხელით გავაკეთე. Როგორც სამსახიობო ოსტატობას ბავშვები აქ მხატვრულ კითხვასაც უფასოდ სწავლობენ. Სამხატვრო ხელმძღვანელს სურვილი აქვს ინტეგრირებული კულტურული პროგრამა შექმნას და ეროვნებით ქართველ და აზერბაიჯანელ ახალგაზრდებს ერთმანეთის კულტურის გაცნობის საშუალება მისცეს. Მართალია, ეს არის პირველი საბავშვო აზერბაიჯანულენოვანი თეატრი, თუმცა მე სურვილი მაქვს ქართულ და აზერბაიჯანულ კულტურებს შორის ინტეგრაცია მოხდეს. მათ ხომ ერთად უნდა აშენონ მომავალი. ამჯერად ბავშვები მხატვრულ კითხვას ეუფლებიან. ძალიან მინდა, რომ ტრადიციულ საკრავებზეც ისწავლონ დაკვრა. Ვიდრე ახლად დაარსებული თეატრი გაფართოვდება და ახალი პროექტების განხორციელებას დაიწყებს, ბინალი და მისი დასის პატარა მსახიობები მუშაობას აგრძელებენ. საბავშვო თეატრი უახლოეს მომავალში კიდევ რამდენიმე გასტროლს გეგმავს.